გამარჯობა, ეს ჰეშთეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღევანდელ ჰეშთეგებს გადაცნობთ თქვენ მარიამ დაბეძე და ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და გადაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს. თითქმის ერთწლიანი პაუზის შემდეგ დღეს 30 ივნისს ბერლინში ინტერნეტის ტრანსისტისა და მაზე რეაგირების მექანიზმების თარგმანში ქართულ რუსულ მხარეებს შორის შეხვედრა გაიმართა. აფხაზეთის დეფაქტო რესპუბლიკის მთავრობისგან კი თბილისთან დიალოგის განახლებაზე მოდის მესიჯები. ამ თემებს გააცხადეს პირველ ნაწილში პოლიტოლოგ პატა ზაქარიაშვილთან ერთად მოგვიყვება. საკონსტიტუციო სასამართლომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შეთქმის წესთან დაკავშირებით სახალხო კონტროლის საჩელი არ დააკმაყოფილა. ომბუდსმენი ითხოვდა არაკონსტიტუციურად განაცხადებულიყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ პარლამენტისთვის წარსადგენი მოსამართლეობის კანდიდატების შეთქმის წესი. აღნიშნული გადაწყვეტილების მნიშვნელობაზე ასევე სასამართლოსა როგორც ნეიტრალურ თუ პოლიტიკურად მიკერძოებულ ინსტიტუტზე ვისაუბრებთ გურო იმედესთან იმენსის ნაცნობსაჯულების პროგრამის დირექტორთან ერთად. ახლა შეგეცნეთ, რომ პირდაპირ ესეჩუა გაცემის Facebook-ის სწორედ არ შეიძლება თქვენიაზე უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახოდი მაგრამ დრო პირველი ჰეშტეგის შესახებ დავწყოთ საუბარი. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგის შესახებ საუბარი თითქმის ერთწლიანი პაუზის შემდეგ, დღეს 30 ივლისს ერგნებში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში ქართულ ოსურ მხარეებს შორის რიგით 91 შეხვედრა გაიმართა, თუმცა ამ თემის შესახებ მოგვიანებით ვისაუბრებთ უმართან კონფლიქტოვან პარტ ზაქარიასთან ერთად უნდა ვისაუბროთ. Ასეთი სასამართლო უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის წესთან დაკავშირებით სახალხო დამცველის საჩელი არ დააკმაყოფილა. ომბუდსმენი ითხოვდა არაკონსტიტუციურად განაცხადებულიყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ პარლამენტისთვის წარსადგენი მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის წესი. საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა არ გაითვალისწინა სახალხო დამცველის მოსაზრებები და შერჩევის წესი უცვლელი დატოვა. ამ და ასევე მასპინძლების სისტემაში მიმდინარე უფლებების შესახებ მდგომარეობას ჩვენ მოვიხილავთ. გურო იმედესთან ერთად, რომელიც ინსის მასპინძლების პროგრამის დირექტორია, გურო ჩვენი სტუმარია, საღამშვიდობის და მადლობა, რომ გასწავლით კოლეგის სტუმარი. გურო, გადავამოწმოთ ჩვენი ხმა როგორ გესმით? გესმით. გურო, კიდევ უფრო მოგესალმებით და დავიწყოთ თემანდელი გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო საქმეთა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა არჩევის წესს. რა უთხოვდა წინ აღნიშნული სასამართლოს თანხმობას, წამოწყებას ასე ვთქვა და რა რეალობა დადგა დღეს ამ შესახებ კითხვას. მოგესალმებით და მოგესალმებით. პირველში მადლობას გიხდით მოწვევისთვის და თემის გასაგებისთვის, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი არის ჩვენი მართლმადიდებლური სისტემისთვის. მოგეხსენებათ, რომ გასული წლის ბოლოს, დეკემბერში, საქართველოს პარლამენტმა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები დანიშნა, რასაც ძალიან დიდი საზოგადოებრივი პროტესტი მოყვა და ეს პროტესტის ერთ-ერთი მიზეზი, გარდა იმისა, რომ მოსამართლეების კანდიდატებთან იყო ძალიან სერიოზული კითხვები და კრიტიკა, ამ პროტესტის ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ მათი შერჩევა დანიშნა წარიმართა არასამართლიანი, არასწორი, გაუჭირვალე პროცედურებით. საბოლოო ჯამში სახალხო დამცველმა გადაწყვიტა, რომ ეს კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც და რომელიც განსაზღვრავს მოსამართლეების დანიშნულ წესებს, უკვე წაიღო საკონსტიტუციო სასამართლოში და ედავა მათ კონსტიტუციურობაზე, სწორედ იმ არგუმენტაციით, რომ არსებული კანონმდებლობა არ იძლევა ყველა კანდიდატისთვის სამართლიან შესაძლებლობას, რომ მიიღოს კონკურსში მონაწილეობა და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აძლევს შესაძლებლობას, რომ შერჩევითი მიკერძოებული გადაწყვეტილება მიიღოს კონკრეტულ კანდიდატებთან დაკავშირებით. ჩვენ სამხალხო საზოგადოების უფლებადაცვითი ორგანიზაციები აღნიშნული საარჩევნო სულისკვეთებას ვიზიარებით ბოლომდე, იმიტომ რომ შევცხედავთ კანონმდებლობაში ძალიან სერიოზულ პრობლემებს და ამ პრობლემების პრაქტიკაში განხორციელებას ყველამ ერთად ნახეთ და ვიხილეთ საბოლოო ჯამში თუ რამდენად თვითნებურად გამოიყენა ჯერ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ, შემდეგ კი პარლამენტმა ის კანონმდებლობა და საკანონმდებლო სივრცე, რომელიც აწესრიგებდა მოსამართლეების შერჩევა დანიშნას. და საბოლოო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანი საჩელი იყო ის და მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებაზე, ამ საჩელზე დაედგინა
კონსტიტუციური კანონების არაკონსტიტუციურობა. დიახ, თქვენ სწორედ დაიწყეთ საუბარი საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ, ეს არის ორგანო სასამართლო, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მართლმადიდებლობის საკითხში და ქვეყანაში ზოგადად სამართლიანობის განსაზღვრის საკითხში და ასევე ჩვენ ვიცით გვაქვს სამართლებრივი სასამართლოს ის პრეცედენტული გადაწყვეტილებები, რომელიც პოზიტიურად აისახა ჩვენს კანონმდებლობაზე, ჩვენზე მარიამის თქვენ და სხვა ჩვენი თანამოქალაქეების უფლებების მდგომარეობაზე. თუმცა ამ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებით საზოგადოებამ რა იხილა, ამ პროექტში მოღვაწე ადამიანებმა რა იხილეს და საინტერესოა დგას თუ არა დღეს ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლო მოწოდების სიმაღლეზე და არის თუ არა ის ყოველ შემთხვევაში მიუკერძოებელი და იმსახურება თუ არა იმ მიზანს, რისთვისაც რაც რეალურად მისი ფუნქციონირებისთვის არის მნიშვნელოვანი. ნამდვილად გეთახმებით, საკონსტიტუციო სასამართლოს როლი ზოგადად არის უდიდესი და ბოლო წლებში ჩვენს ქართულ კონტექსტში ეს სასამართლო იყო ერთ-ერთი ის გამონაკლისი ინსტიტუცია, რომელიც ახერხებდა ყოფილიყო მოწოდების სიმაღლეზე და რომელიც ცდილობდა რომ ბოლომდე დაეცვა გარანტიები და სტანდარტები ადამიანის უფლებების დასაცავად. და არაერთი გადაწყვეტილება შეიძლება გავიხსენოთ ასეთი. თუმცა ჩვენ ბოლო წლებში ვხედავთ ტენდენციას, თუ როგორ იზრდება გავლენა სასამართლოზე პოლიტიკური და პრინციპში ამ კონკრეტულ საარჩევნოში თავიდანვე ნათელი იყო ის ტენდენციური იყო თავიდანვე სასამართლო. თავიდანვე მაგალითად როცა ომბუდსმენი მოითხოვდა სანამ საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებდა საკონსტიტუციო სასამართლო, ერთ-ერთი მოთხოვნა იყო რომ ეს ნორმები დროებით შეეჩერებინა საკონსტიტუციო სასამართლოს, რადგან ამ შესაძლო არასწორი ნორმების საფუძველზე არ განიშნულან კიდევ ახალი მოსამართლეები უზენაეს სასამართლოში და ეს უკვე განიშნულ მოსამართლეს ბევრად რთულია რომ რამე მოუხერხო და გაუსვა სახლიან და პოსტიდან გაათავისუფლო, ვიდრე ის რომ არ დაინიშნო მოსამართლეები, მოვიცადოთ და როცა კანონმდებლობაში რაღაც ხავეზები გასწორდება, შემდეგ უკვე უკეთესი პროცედურებით და გამართული კანონმდებლობით დანიშნულიყო მოსამართლეები ამ თანამდებობას. საკონსტიტუციო სასამართლო მე მოსწავლა თავიდან ვერ დააკმაყოფილა და ახლა უკვე საბოლოო გადაწყვეტილებაშიც რომელსაც პლენუმი იღებდა, ანუ რვა მოსამართლის ჩართულობით იღებდა ამ საკითხზე გადაწყვეტილებას, ჩვენ ვერ ვნახეთ ამ გადაწყვეტილებაში არსებითი არგუმენტაცია ამ გადაწყვეტილების. უბრალოდ უდიდესი ნაწილი გადაწყვეტილების ეთმობა პროცედურების აღწერას და იმის აღწერას, თუ რა ორგანო არის ერთის მხრივ იუსტიციის უმაღლესი საბჭო, მეორის მხრივ საქართველოს პარლამენტი, თუმცა ის უშუალოდ სახალხო დამცველის არგუმენტაცია, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო შერჩევითად იყენებს ამ წესებს და არ არის ბოლომდე გამწვავე ეს პროცესები. აი ამ არგუმენტებზე ჩვენ ვერ ვნახეთ საპირისპირო არგუმენტები და ასევე სიმპტომატური არის ის, რომ გადაწყვეტილებას ერთვის 4 საკონსტიტუციო სასამართლოს 4 მოსამართლე, ანუ 8 მოსამართლიდან 4 ამ გადაწყვეტილებას არ ეთანხმებოდა და ისინი რეალურად განსხვავებულ პოზიციას აფიქსირებდნენ, რომლითაც პრინციპში მხარს უჭერდნენ მოსარჩევის პოზიციებს უფრო მეტად, მაგრამ იქნებ ამ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე არიზიაებდა ამ არგუმენტაციას საბოლოო ჯამში, ეს გადაწყვეტილება არ ეს საარჩევი არ დაკმაყოფილდა. მარტივად რომ თქვა, საბოლოო შედეგი ამ გადაწყვეტილების არის ის, რომ ის პროცესები, რაზეც ძალიან დიდი მღელვარება და ძალიან დიდი პროტესტი ჰქონდა საზოგადოებას დეკემბერში და რაზეც აბსოლუტურად ლეგიტიმური კრიტიკა დაიმსახურა ჯერ საბჭომ, შემდეგ პარლამენტმა და ჩვენ ნახეთ ხო ის კონკრეტული მოსამართლეები, ვინც დაინიშნა ეს სასამართლოში, უვადოდ თანაც. საბოლოო ჯამში აი ეს არასწორი ხავეზიანი პროცედურები ფაქტიურად კიდევ ერთხელ საბოლოო დააკანონა საკონსტიტუციო სასამართლომ, იმიტომ რომ პლენუმის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის უდიდესი, უმაღლესი ხარისხის გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში, რაც რასაც ეროვნულ დონეზე ძალიან რთულია ჩვენ რაიმე მოუხერხოთ. ამ სწორედ ამ რეალობიდან გამომდინარე საინტერესოა, როგორ აღიქვამს და როგორ დაინახავს ჩვენი მოქალაქეები აღნიშნულ გადაწყვეტილებას, თუ სხვა მიმდინარე პროცესებს სასამართლო ხელისუფლებაში, იქნება ეს გახმაურებული შემთხვევები თუ ინდივიდუალური და გაუხმაურებელი შემთხვევები, რამდენად აქვთ დღეს მოქალაქეებს სამართლიანობის და ზოგადად კანონის უზენაესობის გაცდა? ზოგადი პრობლემა ცხადი არის ის, რომ დღეს მოქალაქე არ ენდობა სასამართლო სისტემას, სამხედრო სისტემას. ამ დრომდე
საკონსტიტუციო სასამართლოს არ მოადგენდა კარგ გამონაკლის კარგი გაგები, იმიტომ რომ ამ ინსტიტუციას მეტიდობა ჰქონდა საზოგადოებაში, თუმცა ასე განზერების შემთხვევაში მე ეჭვი მაქვს, რომ საზოგადოებრივიდობა ამ ინსტიტუციის მიმართაც შემცირდება. რაც შეეხება საერთო სასამართლოებს, და დღეს ჩვენ ნახეთ იგივე გიორგი რუასის მიმართ გამოტანილი განაჩენიც, აქაც ჩვენ ფუნდამენტური პრობლემები გვაქვს, და ეს სამართლიანობის თუ მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის პრობლემა ასევე ბუნდოვანია ჩვენი მოქალაქისთვის. დღეს ჩვენი მოსახლეობის ძალიან ბევრი დიდი ნაწილი შეიძლება ამართლებდეს გიორგი რუასის მიმართ წარმართულ უსამართლო საქმეს იმ არგუმენტით, რომ წარსულში ამ ადამიანს შეიძლება რაღაც კონკრეტული სხვა დანაშაულები ჰქონდეს ჩადენილი. რაც ფაქტიურად ფუნდამენტურ პრობლემებს ავლენს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემის. ეგ არ არის მოსახლეობის და მოქალაქეების პრობლემა. ადამიანები თუ კი ვერ ხედავენ, რომ მართლმსაჯულების სისტემა გამართულად მუშაობს და რაღაცა კანონიერების ზოგადი პრინციპები მოქმედებს ქვეყანაში, მათთვის უკვე არასწორი მართლმსაჯულება იმისთვის, რომ რაღაც წარსულში ჩადენილ სამართლობები ამოსწორდეს, უკვე ნორმალურ ხასიათს იძენს და უკვე ნორმა ხდება. გურო, თქვენ ამცნობ გაინტერესებს გიორგი რულუას საქმის შესახებ. მოკლედ, ამ საქმესთან დაკავშირებით, როგორც გიორგი რულუას ადვოკატს, ასევე იმპირებს, რომელსაც შეხება აქვს ამ საქმეში, საუბრობენ იმის შესახებ, რომ ძალიან ბევრი კანონდარღვევა არსებობს და სახელმწიფო პოლიტიკურებასთანაც მიყავს, ჩვენ გვახსოვს კონგრესმენის წერილები, გვახსოვს რამატის შეთანხმება, სადაც ასევე პოლიტპატიმრების განთავისუფლება იყო საკითხი ამასთანაც გავწოდოთ, რომ ჩვენ ნახეთ საკითხი კაბოტონის ზურაბიშვილის მისამართით, რომ შეიცვალოს გიორგი რულუას, როგორც ესეთ საქმეებიდან გამომდინარე, მათი ესეთ რეზონანსულობიდან გამომდინარე, ეს რა ვითარებას აჩენს ჩვენს ქვეყანაში? შეიძლება თუ არა, რომ სამართალი კანონები თავისთავად გამოიყენოს ხელისუფლებამ და ზოგადად მოქალაქეების განცდაში ეს ყველაფერი მოკლედ რიგი დასწრების გაკეთების საშუალებას იძლევა? თავი დასკვნა ის არის, რომ დღეს ჩვენთან აი ეს ცნებები, სამართლიანობა, თვითონ სასამართლო მთლიანად გამოიყენება პოლიტიკური მიზნებისთვის და პოლიტიკური კონიუნქტურისთვის. სამწუხაროდ ჩვენ არ ყოლიათ ხელისუფლება და ქართული ოცნებას ძალიან დიდი წარმატებით ჩაეწერა ამ რიგში. არ ყოლიათ ხელისუფლება, რომელიც ამ ინსტიტუციას მისცემდა თავისუფლებას და რეალურად სამართლიანობა იქნებოდა ავტონომიური შინაარსის მატარებელი და ის არ იქნებოდა განსაზღვრული კონკრეტულ დროს ხელისუფლებაში მყოფი ჯგუფის ინტერესების მიხედვით. დღეს სამართლიანობა ნიშნავს იმას, რომ თქვათ, ქართული ოცნების პოლიტიკური ინტერესები იყოს აპრიორი გათვალისწინებული გუშინეს, სხვა რაღაცას ნიშნავდა და ყველა ცუდის არის, რომ ჩვენ არ გვაქვს გარანტია, რომ ხვალ, როცა უკვე ახალი რეალობა იქნება, უკვე ეს მდგომარეობა შეიცვლება და ხვალ რაღაცა აბსოლუტური ცნება უქნება სამართლიანობის. დიახ, მადლობა, გურო. დავთავრებ მოკლედ. მე მგონია რომ ეს ფუნდამენტურად არის შესაძლებელი, როგორც სასამართლო სამართლამცავ სისტემაში ძალიან ბევრი რაღაც, და ფუნდამენტურად არის ახლდან გასააზრებელი, ჩვენ ვისთვის გვჭირდება ეს ინსტიტუტები და ვისთვის გვჭირდება სასამართლო იქნება, პროკურატურა თუ შესაძლებელი. მოგკითხეთ, შევთანხმდით იმაზე საზოგადოება, რომ არ შეიძლება ამ მექანიზმების გამოყენება ვიწრო პარტიული ინტერესები თუ ვიწრო რაღაცა კორპორაციული ინტერესებიდან გამომდინარე. დიახ, მადლობა გურო, რომ იყავით მე სტუმარი და შესაძლებლობა გქონდა ამ თემებზე საუბრეს. გურო იმნაძე, იემსის მართლმსაჯულების პროგრამის დირექტორს ვესაუბრებოდით. დიახ, ჩვენ შეგეძლოთ უნდა გადავდეთ მარიამ, რომელიც ამ შემთხვევაში ეხება ოფიციალურ თბილისთან დიალოგის თანახმებსა და ურთიერთობის ნორმალიზების აუცილებლობის შესახებ. აფხაზეთ ის ფაქტორ თარობა, მოკლედ არაერთი მესიჯი გაგზავნა, ასე მოლაპარაკება მიმდინარეობდა ერგნეთში შესაბამისი ფორმატით, აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა ვისაუბროთ კონკრეტულად პალატა ზაქარიას სულთან ერთად, რომელთან ერთადაც უფრო სწრაფად მოვიხილოთ მოკლედ ამ საკითხებს, ისტორიას და ასე შემდეგ. ბატონ პალატა, პირდაპირ ერთ-ერთი გვერდთან. მოგესალმებით ბატონ პალატა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. დიახ, ბატონ პალატა, დავიწყოთ ზოგადად განახლებული მოლაპარაკებების შესახებ საუბარი. ჩვენ როგორც გვახსოვს, გასული წლის აგვისტოში შეწყდა მოლაპარაკებები ქართულ ოსურ მხარეს შორის. რა წინაპირობა, რა მოვლენები უძღოდა ყოველივეს წინ? აი ამის შესახებ რო ვიტყვით. ის რომ თითქმის ერთი წელი უკანვე და გათხდა ერთი შეხვედრები, ამის წინაპირობა იყო ის, რომ ოსური მხარე ქართულ მხარეს აბრალებდა, რომ მათ ერგნეთის შეხვედრებზე
არგანიხილის ისე დააყენეს საკუშაგოები სოფოცნერისთან, რომელიც უახლოს არის სოფოცნერისთან, ჩვენთან ამას ამბობენ, შეიძლება ახსენებენ სოფელ ჩორჩანას. ჩორჩანიდან უფრო შორს არის ეს საკუშაგო უფრო სოფოცნერისთანაა, ოსები მას ძახელცნერისთან საკუშაგოს, ხო ჩვენ ქართულ მხარე ვეძახით ჩორჩანას საკუშაგოს. ქართულმა მოთხოვეს ქართულ მხარეს, რომ ეს საკუშაგო აეღოთ და მაშინ რა ზიერ კერგენცები ერგენცი შეხვედრებს მათ დაახლოებით ტაქტიკის პოზიცია ქონდათ, იმიტომ რომ აქამდე მანამდე უფრო სწორად ყველა საკუშაგო დაყენება ხდებოდა მისი განხილვა ერგენცი შეხვედრებს. ეს კიდე მოყოლებულია ჯერ კიდევ შეუნაძის პერიოდიდან, როცა შეიძლება საკონტროლო კომისია მუშაობდა, იქიდან მოყოლებული ყველა საკუშაგოებს უთანხმებდნენ ერთმანეთს, არა ქართულსური მარტო. არის ხოლმე ესეთი რიტორიკული უცხო უსუფოში უთანხმოთ, ჯერ ესეთი პირობა ჰქონდა. მაგრამ იქ არის ევროკავშირი, იქ არის სამკვლელო მისია, იქ არის ეუთო და საერთაშორისო ორგანიზაცია ბუნებრივი რესურსების თავმოყრილობის აგენტია და ყველა ეს ყველა პრობლემის შეთანხმების საკითხი ბატონობა და აი ინციდენტების პრევენციისა და მასზე რეაგირების მექანიზმის თავმოყრილობის განხორციელება და შეხვედრა რესურსებს. როგორც ვიცით და საინტერესო ამ შეხვედრის შესახებ თქვენ რა ინფორმაციას თქვენ რასაცელებს ქართული მხარე და უცხოური მხარე რა არის თქვა მონაპარაკები ძირითადად საფუძველი რა საკითხები წარმოაყენეს, აი ამის შესახებ რომ მეტი რომ გითხრა და რეალურად როგორ დასწრდა შეხვედრა. არა, ჩვენ მოგვიწევთ დასარტასულებულა, იმიტომ რომ ოფიციალურად გაცხადებული არ არის, კეთებულა მე და რაც მე ვნახე ხა თქვენი ინტერესინა, წინას კიდე შევედი კომისიის საიძეც და სხვაგანაც და ჯერჯერობით არ არის გამოქვეყნებული აშკარად ან ესე სათასრულო და გზაში არიან და ექსამენსადებენ, მაგრამ ფაქტია რომ ამ შეხვედრის ინიციატივა თუ ეკუთვნოდა ოსებმა თქვენსო ჩვენ თანახმალიბა, თუმცა ქართულ მხარემ მათ განაცხადა რომ კარგიქება თუ შეხვდებით, მაგრამ ოსები წინააღმდეგი არიან, მაგრამ ოსებმა თქვენსო არა ჩვენ მომხრები ვართ, თქვენ ძირითადად ეხება გახელაძეს, მაგრამ არა მარტო გახელაძეს დაკავებას, არამედ კიდე ორი ქართველი პატიმარი, რომელიც იმყოფება ცხინვალის იზოლატორში, ქართულ მხარეს სურს ამ საკითხებზე ისაუბრონ და ეს გარკვეული განცხადებაც კი დილიდან რომ ისე მათ განთავისუფლების პირობას დააყენებენ და პირობების ლაპარაკი როგორც ის იქ არ გამოდის, მითუ მეტეს რომ ბატონის გახელაძეს ვითარება არ არის თქვა იოლი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ საქართველოს კანონმდებლობით ის ყოველწოდ იქცეოდა და მას ამ ისე კულტურული კანონიერი სანადირო ტოპი ქონდა და გადაგდებოდა მისი კანსიდ ინტერტორაზე სადაც არ დაყოფილიყვნენ რუსები, მაგრამ ის აიყვანეს, თუმცა უკვე დე ფაქტო სური თქვა და ასე სიტუაციები გამომდინარე, მას იარაღი ჩაითვალა როგორც სერიოზულ დანაშაულად და აბრალები კიდევაც რამოდენმე გასწორლად, ის კიდევ დავადგინეთ ამდენი გაიცვალა ბოლოს ამ ადამიანმა, სულ მაქსიმუმ ორი თვეა შეიძლება გაიცვალა ეს ბაშა და კიდევ ლაპარაკია თუ 10-მდე თუ 8 თვეა გაიცვალეს. Ну, არეული სიტუაცია, ანუ განთავისუფლებას ლაპარაკი და პირობის დაკენება არ იქნებოდა სწორი, ეს კიდევ უფრო გაართულებს ვითარებას. ჯობია სხვანაირად იყოს საუბარი, ის გაფრინდაშვილის კი ვაჟა გაფრინდაშვილი, რომელიც სასამართლომდე არ განთავისუფლებს, მე ხოლმე მოდიო სასამართლო აუცილებლად იქნება, თუმცა არაფერი არ დაუშვებია გაფრინდაშვილს, არ ღიარია ხუნია და არაფერი ამ ტიპის, ისიც კი იყო რამოდენიმე თვე ციხეში და შემდეგ სასამართლოს შემდეგ შეიცხალა დე ფაქტო პრეზიდენტი, ამიტომ ჯობია სხვა მიმართულებით იყოს მუშაობა, თუ ჩვენ მართლა პოლიტიკაზე მეტად ადამიანის უფლებები გვაძლევს, მაშინ უნდა ვეცადოთ რომ რაღაცა მექანიზმები, ინსტიტუტები არსებობს უამრავი ფორმა, ოჯახს შეუქმნას პირობები, რომ მათ აიყვანონ ადგილზე ვინმე ადვოკატი, რომელიც შეიძლება დახელოს სასამართლოში ღირსეულ დასვას. უკვე ის რომ არჯერ გაიცოლა თუ ერთხელ გაიცოლა თუ ორჯერ გაიცოლა, უკვე საკმარისი მასალა, რათა ადვოკატმა კარგად გამოიყენოს ეს სიტუაცია გახლავს ადამიანის უფლებების მდგომარეობის ესე თქვა უკეთესობის კენდა რეალურად თქვა უფლებების დაცვის შეიძლება ჩვენ არ ვლაპარაკოთ ოფიციალურად, თუ ველოდებით სასამართლოს აუცილებადი არ აუცილებელი არ ამაზე ლაპარაკი ოფიციალურად ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ეს უნდა კეთებოდეს ახლა და თუ ჩვენ არ ეყოლება მას ისეული ნორმალური ადვოკატი და ხო ცხინვალში არ არის ადვოკატი, მაგრამ უკვე ჩვენ კავკასიაში და რუსეთში არის არსებული საკმარისად დიდი რაოდენობის კარგი ადვოკატები, ახლა ბუნებრივია ფული გასახდება ოჯახსაიდან ეკებს ფული, მაგრამ არსებობს უამრავი ფორმები როგორ შეიძლება ოჯახმა და ჯობია რომ ოჯახმა რას ყვინე მაიყაროს ადვოკატი მინიმუმ იქნება დაყვანილი პოლიტიკური კონტექსტი. კი, აი ბატონო პარტა, როგორ შეიძლება ზოგადად გაგრძელდეს აღნიშნული მოლაპარაკებების ფორმატი და რა მნიშვნელობა შეიძლება შეიძინოს სამომავლოდ უფრო მეტად გააქტიურდეს სხვადასხვა ასპექტზე, თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს აღნიშნული მოლაპარაკებები და დიალოგი ქართულ-ოსურ მხარეს შორის?
ნახოთ როგორ დასრულდება შეხვედრა თუ ხარები და რადიკალურები ამბობენ და კატეგორიულები ალბათ შეიძლება ეს ამბობენ სერჯერადი და შეიძლება ქვია სპორტალური მაგრამ თუ ხარები იტოვებს საერთოდ შეხების წერტილებს და უნდა დაფიქსირდეს რომ ჩატარდება შემდეგი შეხვედრას და ამოიღოს საშინაო დავალებები რათა შემდეგ შეხვედრაზე განიხილონ ეს უკვე კარგი ნიშანი იქნება ამიტომ ეფორ საათში გაიკვირვა ალბათ ქვია რა ხასიათზე წამოვიდნენ ხარები ერთგენის შეხვედრიდან იმედი მაქვს რომ გაგრძელდება შეხვედრები და შეტაკდება იმაზე რომ გასულა ინფორმაცია და მეტრაკება თავიანთი ამ თავიანთი გეგმები წინასწარ იყოს კონკურენციის გასული მეტყვის გეგმები წინასწარ იყოს შეთანხმებული ეგეთ შეხვედრებს ნუ ხასულა ეს მის მოდის უკვე წლები და წლებია უკვე 2099 წლიდან მოყოლებული ამ ტიპის შეხვედრები ყურწადებოდა და როგორია და ბატონო თქვენ ერთად ჰეშტეგის ფაქტობრივი ერთო გვისაუბრია მოგლეთ აფხაზეთში დეფაქტო აფხაზეთ დეფაქტო რესპუბლიკის შესახებ იქ გავრცელებული განცხადებების შესახებ ადგილობრივი პოლიტიკური ვითარების შესახებ თუმცა ბოლო პერიოდში აქტიურად ცდილობდა დეფაქტო მთავრობისგან განცხადებები თქვენ და ვისაუბრი ასევე ახალი ლიდერის ასლან ბჟანიეს შესახებ და ბოლო პერიოდში მოგლეთ აქტიურობს საუბარი ასევე მოლაპარაკების მნიშვნელობის შესახებ და ეს ყველა თქვენი გვაინტერესებს ეს ყველა შეჯამება ის ბოლო 4 თვის პერიოდში დეფაქტო მართვის და ასევე მისი მთავრობის საქმიანობა ძირითადად რისკენ არის მიმართული რედაქტორობაც არის გამოწვეული და ზოგადად რა თქმა უნდა როგორ ხედავენ ისინი მოკლედ რიგ საკითხებში თქვა გადაწყვეტილებას რის საფუძველზე იღებენ ну могасება აფხაზო საზოგადოებაში აფხაზო პოლიტიკურ ელიტაში ორი ძირითადი მიმართულებაა ჩვენ ანთროპოლოგია თქვენთან ერთი არის თქო პირობითად აზრიბას რომელიც გადაწყვეტილია მაგრამ მისი ძალა და მისი პოლიტიკური ძალა და კლანი დავარქვათ ასე მეორე არის ანთვაბის რომელიც მისი მოწინააღმდეგე ხო საფტო საფტო პერიოდი მოყოლებული ასე იყო და მეტნაკლები წარმატებით ისინი ერთმანეთ ეს ორი ძალა არა მარტო პიროვნები ორი ძალა ერთმანეთს ცვლია რეგულაციი და ეხლა საკმაოდ მორიგულ უცნაური ფორმით შეიძლება დეფაქტო ხელისუფლება აფხაზეთში და მოვიდა ანკოპიცალა. ნუ დაკოს არ შეიძლება ყოფილიყო პრეზიდენტი, ახლა ეს პრემიერ-მინისტრის რეალური მართველი, მისი მეგობარი და მისი გუნდის წევრი არის ბჟანია პრეზიდენტი და ეს მეორე ძალა თუ პირველი მშობა რა აქვს? ეს ძალა ყოველთვის უფრო მოქნილი იყო და ყოველთვის იყო გიონებზე მომართული ქართულ ხარესთან, არისო ხისტი და მეტიც ეს ძალა ძალიან კეთილ განწყობილი პირობითა და ხო, მაგრამ მას კეთილ განწყობილი იყო გალის მოწყობას. რაიმე მოწყობას და სწორედ ამ ძალამ ისა განელებს 24000-მდე პასპორტი, აფხაზური პასპორტი. საქართველოს მასში ძალიან აღწყვეტებულები იყვნენ ამით, მაგრამ აფხაზის პასპორტი უკანონოა, არ შეიძლება ამ ეკანონდებულობას, მაგრამ ამ პასპორტების ფლობელებს ყოველთვის მეტი უფლებები. როგორც კი მოვიდა ხაჭიმპა მან დაიფიცა კიდევ შეიძლება ასე თქვა, წინასაარჩევნო კამპანიაზეც, იმიტომ რომ კალენების ხმებით იქ მარჯვდა ყოველთვის ამქვაბი. ამიტომ ხაჭიმპამ მოიტომა კალენებს ჩამოერთმეთ ეს უფლება კალენებისათვის და მარტო წაართვა პრაქტიკულად და 2500 კაცზე დავიდა პასპორტების რაოდენობა. ანუ ამ ფონზე აშკარად არ მე არ მიკურს არ უსამ კურს იმ სიტუაციაში რომ ამქვეყნის გუნდიდან საქართველოს ქართული ხალხის მიმართ კეთილი პირობითა და თქო უნდა ჟესტები მოლაპარაკებებზე ეს არის გასაგები. მით უმეტეს რომ ეს ზალა აიგებს აფხაზეთში უფრო მეტად ფასულად ვიდრე პროვინციულად. ბატონო ბატა თქვენ ამისთვის მოლაპარაკებები საინტერესო აი რა ძირითადი გზავნილები გვესმის აფხაზეთის დეფაქტო წარმომადგენლების მხრიდან და როგორი გამოხმაურება თუკი არსებობს საქართველოს მხრიდან გამოხმაურება რა სახის არის ის და რა სახის გამოხმაურება არის სასურველი ამ პროცესებზე. ხო, ახლა ზამშოვნი კითხვა დიდი მადლობა. საფუხაროდ ვთქვათ, რომ ვიტყოდი ასე რომ გამოხმაურება არანაირ გამოხმაურებას არ არსებობს, ვერეთ კრიტიკას ვერ უძლებს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ჟანიამ ეს განცხადება გააკეთა, ვიდრე გახდებოდა დეფაქტო პრეზიდენტი წინასაარჩევნო კამპანიის დროს და მასში მოულოდნელად არაპოლიტიკოსებმა და არაპოლიტიკურმა ძალებმა პასუხა თავრობა სიტყვაზე. ხელისუფლების წარმომადგენლებმა ამ პასუხა ავტომატ შუშრების წარმომადგენლებმა, ბატონი ხოჯოვანიშვილია შუშრებაში და ხელმძღვანელის მოადგილე, რომელმაც გააკეთა პოლიტიკურ განცხადებას უშრობის საქმე არ არის პოლიტიკურ განცხადებას კეთება უშრობის თავის სპეციფიკაა და უნიკალური სამუშაოა და მოულოდნელი იყო მათგან ასეთი განცხადება რომ რა აფხაზებ თუნდა ცოტა ლაპარაკი ამ წამოვიდა ჟენევაში გულაპარაკობა ანუ ხოჯოვანიშვილი ჯერსი გააკეთა პოლიტიკურ განცხადება რაც მას არ ეკუთვნის არ მოგეკეთებინა ეს ერთი და მეორე მან არასწორი განცხადება გააკეთა იმიტომ რომ ჟენევაში ჩვენ გვაქვს რუსეთთან მოთეთრობები ჟენევა არის საქართველოს რუსეთის კონფლიქტის მოგვარების პლატფორმა და ხოჯოვანიშვილი ის კი არის ის რომ იქ აფხაზები კი არიან მაგრამ ის საქართველოს ჩვენ
ავტორიტ მასე პოტასე მხარეთ ისინი რუსეთი არის ამიტომ ჟანიებს ამ კაპიოც ყვამაში რა ჟენევა კარგია მასე ქუჩა დაუყენებელი ჟენევა ვიცი ვიმრიტიკ მაგრამ კარიკა ცალკე ველაპარაკებს ფართობებს და სწორედ აი ეს ხილი ჩაუტეხა თუ შეიძლება პოსიციის უშუალოდ სასახურმა და არავის ამგვარი გაცხადება რა თქმა უნდა კითხვის მეორე ნაწილი და უნდა გაკეთები რა თქმა უნდა საჯაროდ უნდა ყოფილიყოს უკვე ზომიერი და არა ახტაცებული და უბრალოდ რა ბედნიერები ვართ არა ზომიერი რომ ეს კარგი წინადადება და ჩვენ მივესალმები დიალოგს და თქვით რომ საჭიროა მიმართულებით მუშაობ მაგრამ უნდა ჩატარებული იყოს ძალიან დიდი საქმიანობა შეიძლება ასე თქვა თემი ყოველდღიური საქმიანობა რაც გასულიყო სხვადასხვა არხებით იგივე ჟანიაზე ამფავზე და ეკითხათ უკვე კულუარულად ბუნებრივია რომ რა იგულისხმება ამას შეთხოვით ისინი საჭირო კამპანიის ნაწილი თუ სერიოზული რამეა და დაწუნებული ვარ იქა და მიიღო ისეთ წინადადებებს რომელიც უკვე დაიწყებოდა კულუარულად მუშაობა ის ფაქტი რომ ჟანია არაერთხელ და არაოჟი უკვე შამბა მას კი შამბა დაინიშნა გუში წინ მუშაობის საბჭოს დე ფაქტო დიუნადეს და ძალიან სერიოზული მუშაობა ფაქტია შამბას დიუნობის მომხრეა ძალიან კაფეო ხოთაშორი სასახად შამბა ისო შამბას და ჟანიაც აი ჯუტა და იმეორებენ ეს იგივეს რომ ჩვენ ქართველებთან დიალოგი გჭირდება ცოტა რიგ უცეს უცნაური აშკარა ჩასო არანაირი კულუარული მუშაობა არ მიმდინარეობს აი ეს ამის ფიცებულება მაგრამ რომ კულუარულად ხდებოდეს კონტაქტები ისინი ფაინალ პარაკებდნენ ხლამაზე ანუ აშკარა ჩასო ქართულ ხარის არსალია აფხაზური ხარისათვის იქიდან წამოსული ფაქტობრივად შეხედულებისათვის ქართულ ხარ დაკავებულია ფინალურ არჩევნებში და არ არის კარგი იმიტომ რომ არის სახელმწიფოში რაღაც საკითხები რომელიც არ ემორჩილება მაგალითად კონსტრუქტურას პოლიტიკურს არსებობს მაგალითად წესრიგი ყოველ დასული უნდა იყოს პოლიცია ყოველთვის ფორმაში ასე თქვა ზალი მედიცინა ყოველთვის უნდა მუშაობდეს პური უნდა შეხვდები და შეგდება ანუ კონფლიქტი ყოველთვის უნდა იყოს ვიღაცას უნდა კონფლიქტზე პირიქიროს ნებისმიერ რეაგირება ნებისმიერ გამოწევაზე უნდა ქონდეს რეაგირება სამწუხაროდ რა ჩავარდნენ დახურულია შეება ბარან ბატა უმნიშვნელოა ჰეშტეგის თემარი თემებზე დასაუბროთ ჩვენ თემას დავუბრუნდით ბატა ზაქარიშვილი თან კონფლიქტოლოგთან ერთად და მშობლებს მოკლედ უძის დეპუტატობის მიერ გავრცელებული განცხადებების შესახებ და ასევე ერთის მონოპარაკების განსაკუთრებული მადლობა ჩვენს თანამედროვე სტუმრებს ახალი საზოგადოებრივი აჭარის საზოგადოებრივი მოწყობის მიმდინარე პროცესების შესახებ უნდა მოგიყვეთ თვითონ შემოგვერთებიან მახასიათებელი ალტერნატიული პროფესიული გარდაქმნების სამშტომარე და ალტერნატიული პროფესიული გარდაქმნების სამშტომარის მოადგილე გიორგი არობელი და უფრო დეტალურად მოგიყვებით თუ რა ხდება საზოგადოებრივ მოწყობილში და რა შეიძლება მოხდეს. მოგესალმებით და მოგესალმებით ერთის ვიმეალებით ხო? ეს პარასკევი არ არის თუმცა ხო მას დავუშვათ. მოკლედ მეგობრებო დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებისთვის ცნობილი გახდა მენეჯმენტის კონკრეტულად დირექტორის მიერ კიდევ ერთი მიღებული უსამართლო და არმოვერიდები ამ შეფასებას სამართლინო გადაწყვეტილება რომლის თანახმადაც ტელევიზიის სამი თანამშრომელი გიორგი მურვანიძე, ბაჩო გურაბანიძე და გუგა ხადიძე გათავისუფლებული არიან დაკავებული თანამდებობიდან. არსანიშნავია ერთი ფაქტი რომ თითოეული მათგანი მრავალი წელია ემსახურება საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას. ეს არიან ადამიანები, რომლებსაც არაერთი პროექტი შეუქმნიათ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. მაგალითად, ეს გადაცემა, სადაც ჩვენ ვდივართ, ამ გადაცემის ავტორი გიორგი მურვანიძე, ბატონი დირექტორის გადაწყვეტილებით გათავისუფლებულია თანამდებობიდან და ჩვენ ვიცით, რომ ამ ადამიანების შექმნილი არაერთი გადაცემა დღემდე ამ ტელევიზიის საეთერო ბადეშია განთავსებული. ამავდროულად ერთი კაფიო და მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ გიორგი მურვანიძე და ბაჩო გურაბანიძე არიან ალტერნატიული პროფესიული კავშირის დამფუძნებლები და ისინი იმ ბრძოლის ავანგარდში იყვნენ, რომელიც დაიწყეს ამ ტელევიზიაში ჟურნალისტებმა ახალი მენეჯმენტის წინააღმდეგ, რომელიც ტელევიზიაში მოვიდა პარტიული დღის წესრიგით და მიგვაჩნია, რომ დირექტორის მიერ მიღებული ეს გადაწყვეტილება არის კიდევ ერთი სადამსჯელო გადაწყვეტილება, რომლითაც ის ჟურნალისტებს იმ დასაქმებულებს, რომლებიც ბედავენ მისამოღებას, რომლებიც არეგუებიან თავისუფლების დაკარგვას, რომლებიც არეგუებიან პარტიულ დღის წესრიგს და ასე შემდეგ. დავიცი, უამრავი ადამიანია ამ წუთებში სტუდიის გარეთ, რომელიც აპროტესტებს ამ გადაწყვეტილებას. ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აპირებს მოსკვას, არ ვიცით ეს ყველაფერი რა ფორმას მიიღებს,
რატიფის პროტესტი იქნება, თუმცა დანამდვილებით შეგვიძლია იმის თქმა, რომ თუ ეს გადაწყვეტილება დაუყოვნებლივ არ იქნება შეცვლილი, პროტესტი იქნება რადიკალური და ამ გადაწყვეტილებასთან შეგუებას არავინ არაპირებს და ერთი მნიშვნელოვანი ამბავი კიდე აიქნება მხოლოდ, თავის მაგალითად, მხოლოდ ალტერნატიული პროკავშირის პროტესტი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა საქმე გვაქვს სიტუაციასთან, რომელმაც შეძრა ამ ტელევიზიაში დასაქმებული თითოეული ადამიანი, მიუხედავად იმისა, ვინ რა პოზიციაზეა დღეს და ვინ რა ფიქრობს რაღაცა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი თანამშრომელი, რომელიც შეიძლება ბატონ დირექტორს მაგალითად საერთოდ ვერ წარმოედგინოს, რომ რაღაცა დადგება აქ, დადგება აქ, იმიტომ რომ სიმართლე აქაა, რავითი სოლიდარობა აქაა და გარდაუვალია ის, რომ დაჩნდება სოლიდარობის დიდი კერა, რომელიც რადიკალური პროტესტი გადაიზრდება. გავიზრდა გიორგის ნათქვამს, სანასწორად აღნიშნა, ის რაც დღეს მოხდა თავის სამართლიანობის მასშტაბით, თავის უსამართლობის შეგრძნების მასშტაბით, რომელსაც ტოვებს თანამშრომლებში, გაცდა უკვე ბრძოლას, რომელსაც ალტერნატიული პროფკავშირი ვაწარმოებდით ამდენი ხანი. ეს იყო არა მარტო ალტერნატიული პროფკავშირის წევრებს, გამგეობის წევრებს და დამფუძნებლებს, არამედ შეეხოთ აქ დასაქმებული თითოეული ადამიანის ღირსებას, იმიტომ რომ ადამიანები, აი ესე პანტაპუნტით ვიღაცა ერთი კაცს გადაწყვეტილებით, დატოვო უსამსახუროდ და დატოვო არა უბრალოდ უსამსახუროდ და უხელფასოდ, არამედ იდეის სამსახურები იყვნენ ისინი ამ ტელევიზიაში ამდენი ხნის განმავლობაში, საზოგადოებრივ მაუწყებლებს აშენებდნენ ამდენი ხნის განმავლობაში და სწორედ ამ იდეისთვის მუშაობა აუკრძალო ამ ადამიანებს, ეგრე არ გამოვა. პროტესტი იქნება რადიკალური, ჩვენ ძალიან სხვადასხვა ხედავთ იმ კავშირს, რაც ამ გადაწყვეტილებას აქვს პროფკავშირის საქმიანობასთან, ხო? ძალიან საიკოდ ემთხვევა ყველაფერი, ეს აქციებს, გაფიცვის მომზადებას, ემთხვევა იმას, თუ ვინ იყო ამ პროფკავშირის ერთ-ერთი მთავარი გული და სულისჩამდგმელი და ძალიან სწორად, მისთვის სწორად ამოიჩია დირექტორმა სამიზნე, თუმცა ეს არის ლუკმა, რომელსაც ვერ მოერევა და ვერ გადაყლაპავს და ამის პირობას პროფკავშირი კი არ უდებს ტელევიზიის თითოეული თანამშრომელი უდებს, რომ ეს ასე არ გაუვათ და ეს იქნება ბოლო შემთხვევა, თუ არ შეცვლის რა თქმა უნდა გადაწყვეტილება, როდესაც დირექტორი აი ასე თავგასულად იქცევა თანამშრომლების წინააღმდეგ. ეს არის სწორედ ამისთვის ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ეხება ყველას უმრავლესობას მაუწყებელში დასაქმებულ ადამიანებს და თქვენთვის ნამდვილად ძალიან რთული და მძიმე იყო დღევანდელი ეთერი, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემები ჰქონდა გადაცემაში, რაზეც საუბარი იყო ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი. უკავშირდება გამოკვლევილ რესპონდენტებთან, ეს იყო ჩვენი მოვალეობა და ვალდებულება საზოგადოების წინაშე. და სამართლის სასამართლოში შესაძლებ საუბრობდით და სწორედ ამ სასამართლოში არის არაერთი საქმე, რომელიც მოწოდებული ემისკენ, რომ ერთი მნიშვნელოვანი ამბავია, რომელიც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავითავისოთ, რომ ეს ტელევიზია არ ეკუთვნის კოფრეიდეს. კოფრეიდე აუცილებლად ორ წელში იქნება, სამ წელში იქნება, დაიხურავს ხუთ და წავა საიდანაც მოვიდა. ეს ტელევიზია ეკუთვნის არ დასაქმებულ ადამიანებს და სწორედ არ დასაქმებულმა ადამიანებმა უნდა ვაჩვენოთ ეხლა სოლიდარობის უპრეცედენტო მასშტაბი, რომ ჩვენთვის ერთმანეთის სულერთი არა, რომ ჩვენთვის ზაგვათ თუ ვიბრძოლოთ ერთმანეთის და ჩვენ მეგონი მოვახერხებთ, რომ ამას დავანახეთ საზოგადოებრივ როგორც ტელევიზიის ტელევიზიის დასაქმებული ადამიანის უფლებები და ბუნებრივია მასშტაბოდებრივი მაუწყებელი ეკუთვნის საზოგადოებას პროტესტის ნიშნად ეს ჩვენი ეთერს. სწორედ ეთერი წდება, მაგრამ ბრძოლა არ გრძელდება სამართლიანობისთვის. ბრძოლა გრძელდება, ივანე, და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ ჩვენს საზოგადოებას, ვემსახუროთ და ვიმუშაოთ საზოგადოებისთვის, თუმცა დღევანდელ ეთერს პროტესტის ნიშნად.